საქართველოს პარლამენტის წევრმა ტყიბულის მაჟორიტარმა დეპუტატმა ელისო ჩაპიძემ ტყიბული მუხურის საავტომობილო გზის მონაკვეთზე მიმდინარე სამუშაოები დაათვალიერა. ინფრასტრუქტურულ პროექტს, რომლის ფარგლებში წელს მუხურაში 2500 მეტრის სიგრძის ბეტონის საფარიანი გზის დაგებაა დაგეგმილი რეგიონული განვითარების ფონდი აფინანსებს. 500,000 ლარის ღირებულების სამუშაოებს კი ტენდერში გამარჯვებული კომპანია შეფესეტობი ასრულებს. Წელს გამოყოფილი სახსრებით დაახლოებით ფოფხაძეების უბნამდე უნდა ჩავიდეს ეს ბეტონის გზა. Არსებობს მისი შესწავლაც, ანუ საკმაოდ კარგი ხარისხისა ინფრასტრუქტურის სამინისტრომ, როგორც შეამოწმა ეს ყველაფერი, თუმცა არის გარკვეული შენიშვნებიც ასევე და ჩვენ ვცდილობთ, რომ ყოველდღიურად მეთვალყურეობა არ მოვაკლოთ აი ამ მშენებლობის პროცესს და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უკვე 2015 წელს სოფლის ცენტრამდე ეს გზა გაკეთება და მივა და შესაბამის სამუშაოები განხორციელდება. ჩვენ მუშაობთ ტყიბული მუხურის გზაზე. 2500 გრძივი მეტრა, იგივე 2 კმ/ნახევარი დასაგები, 5 მეტრა განით, 16 სმ სისქით. ბეტონის სამუშაოებს ასრულებს შეფესეტობა, თითქმის ნახევარი გაკეთებული გვაქვს უკვე, ცოტა ეს გვიჭის, რომ მიანად გზას ვერ ვკეტავთ და ნახევარს ასრულებთ სამუშაოს. 12 ადამიანი ვართ დასაქმებული თავის მექანიზატორებით, მუშახელით, აქედან ნახევარი 8 ადამიანი ადგილობრივი ტყიბულელები არიან, თავის სამუშაოს სახში მიახტა, რა თქმა უნდა ძალიან კარგია. აღნიშნული პროექტი გარდამავალი ხასიათისა და უკვე მეორე წელია ხორციელდება. მესამე ეტაპის სამუშაოები კი მომავალ წელს გაგრძელდება.